მოგესალმებით მეგობრებო, მე და ჩემი სიხარული გაგიზიაროთ. ჩამომივიდა ამერიკიდან მორიგი შეკვეთა. ფაქტიურად ეს გახლავთ სიცოცხლის ელექსირი და მინდა გაგაცნოთ ახლა ეს პროდუქტი. შავი წიფწის ზეთი, შავი ჯავზი, იგივე კვლიავა. ოდითგანვე ამას უწოდებდნენ სიცოცხლის ელექსირს. თუ რა თქმა უნდა თქვენ ამას დაგუგლავთ და გამოიკვლევთ, უამრავ სასიკეთო თვისებებს აღმოაჩენთ. ანოტაციაში კი უწერია, რომ სიკვდილის გარდა ყველაფერს შველის. რა თქმა უნდა, მარაგი აუცილებლად მჭირდება და ესეც მეორე შავი ჯავზის ზეთი, რომელიც ახდენს საოცრებებს. ეს გახლავთ ოსტეო, რომელიც ახალი პროდუქტი, კომპანია ჩვენთან ყოველთვე უშვებს ახალ პროდუქტს. ოსტეო ჯანსაღი ძვალსახსროვანი სტრუქტურა. დღეს სამწუხაროდ ახალგაზრდებსაც აქვთ პრობლემები ძვალსახსროვანი სტრუქტურის და ამდენად ადრე თუ 40 წელს გადაცილებულებს ჭირდებოდა 50 წლის ასაკში, რომ მიეხედათ ძვალსახსროვანი სტრუქტურისთვის, დღეს სამწუხაროდ უკვე ახალგაზრდებს ძალიან ცუდ დღეში აქვთ. ასე რომ ოსტეო მოგიგვარებთ ყველა ამ პრობლემას. ესეც მორიგი საოცრება არის, კაფსულების სახით არის. მაგნეზიუმი. მაგნეზიუმმა ფაქტიურად უძილობა მქონდა, საშინელი უძილობა და მაგნეზიუმი გამოვიწერე იმისათვის, რომ ძილი მოეწესრიგებინა, მაგრამ საოცრება მოხდა, რადგან ამ ხელს მე ამაზე ზევით ვერ ვწევდი, წლები ეს სახსარი მქონდა საშინლად ჩაკეტილი. ერთხელ იმ ზღვრამდეც მივედი, რომ გავიკეთე ნემსი, თუმცა ნემსმა დამიზიანა კუჭი, ნაღველი, საშინელ დღეში ჩამიგდო და ის ნაყიდი ნემსი მივატოვე და აღარ გამიკეთებია და მერე კი მომისწრო ამ საოცარმა უნიკალურმა პროდუქტმა. და მაგნეზიუმმა მოახდინა საოცარი შედეგი, რადგან არა მარტო ძილი მომიგვარა, არამედ ძვალსახსროვანი სისტემა საერთოდ მომიგვარა. ასევე ხერხემალზე არ შემეძლო, ერთი წამითაც კი არ შემეძლო წოლა. ახლა თავისუფლად ვწევარ ხერხემალზე, თავისუფლად ვამუშავებ სახსარს, აბსოლუტურად ენერგია, ძალა. ასე რომ გისურვებთ, ჩემო ძვირფასებო, რომ თქვენც გქონდეთ ასეთი უნიკალური პროდუქტები, ასევე დ ვიტამინი K2, რომელსაც აბსოლუტურად ყველა განიცდის, ამას არ ჭირდება შემოწმება, იმიტომ რომ უმეტესად ყველა ონლაინ სამუშაოზეა გადასული, უფრო ოფისებში ვართ, შენობებში და მზეც აღარ გვათბობს სათანადოდ, აღარ არის იმ, ასე ვთქვათ, ის თვისებები, რაც უნდა ჰქონდეს. ამდენად დ ვიტამინი K2-თან, რომელიც საკმაოდ არის ძვლებისთვის მისწრება, რადგან კალციუმს აქვს შეწოვის უნარი. ასე რომ, ჩემო ძვირფასებო, გისურვებთ, რომ თქვენც გქონდეთ ეს საოცარი პროდუქტები და იყოთ ჯანმრთელები. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. აუცილებლად დავტოვებ მე ვიდეოს ბოლოს პროდუქტის ლინკს, სადაც თქვენ თავად შეგიძლიათ გამოიწეროთ ეს უნიკალური პროდუქტი, იყოთ ჯანმრთელები და გაიხანგრძლივოთ სიცოცხლე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. გქონდეთ ენერგია, დაიცვათ თავი ვირუსებისგან. ახლა იცით რომ არის ვირუსების სეზონი და საშინელი პერიოდი არის, სამწუხაროდ ვირუსებს ვერსად ვერ გავექცევით, ასე რომ მე ნამდვილად მიშველა ამ პროდუქტებმა და ვარ ბედნიერი. ასევე მინდა რომ თქვენც იყოთ ბედნიერები და ჯანმრთელები..